გამარჯობათ პატივცემულებო საღამო მშვიდობისა ჩვენო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო ჩვენ დღეს ასე ალბათ 50 წუთის განმავლობაში ვიქნებით თქვენს წინაშე ბატონი ოთარი ჭიჭიტანავა და მე ბექა კაპანაძე თავბერი მიუხედავად იმისა რომ მრავალ პროფილიანია, მრავალ წახნაგოვანია მართლა თემატიკა. შეიძლება რაღაცების გამოკვეთა. ეხლა რაც უფრო მივიწევთ ჩვენ არჩევნებისაკენ, ტემპერატურა მართლა იწევს ზემოთ და ზემოთ. თუმც კი ისე არ იწევს, რომ ჯანსაღად მოსჩანდეს ყოველივე ეს დამეთანხმებით. ალბათ, რადგან მთელი 30 წელზე მეტია მაყურებელი დამეთანხმება, რა თქმა უნდა, რომ აი ეს ტემპერატურა იწევს, მაგრამ ძალზედ ქაოსურად. ნიშანი აი რაღაც დაღდასმულია დიდი ქაოსებით, დიდი, რა ვიცი, არაორგანიზებულობით, რა თქმა უნდა. ნუ არაორგანიზებულობა უპირველეს ყოვლისა დღეს რომ არის ისეთი და ქაოსი, ისეთი ვითარება ნაკლებად შეიძლება მოიძიო საქართველოს ამ ახლო წარსულში. მე არჩევნების წინარე პერიოდს ვამბობ, რადგან თითოეულ არჩევნებზე დამეთანხმებით გამოკვეთილი იყო ბევრი რამ და დღეს გამოკვეთილი თუ არის რაიმე, ისიც მხოლოდ და მხოლოდ არავითარი შეშინებით, არავითარი უტრირებით და გაფორმებით, კიდევ შეიძლება რბილად ვთქვათ, მხოლოდ საშიშროება, რაღაც რისკები. რისკები ქვეყნის წინაშე, დიახ. ეს ოფიციოს ეხება უპირველეს ყოვლისა, თორე არაორგანიზებულობაში როგორ უნდა დაუდოთ ბრალი ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, რომელი ოპოზიციაც უკვე 12 წელია შეიტკბო, ითანამშრომლა, პირველი ოპოზიცია დაუძახა, გვერდიგვერდ დასხდა მათ გვერდით, კანონები აწერინა და რა თქმა უნდა თავზე დაგვასვა. ანუ კონკრეტულად მათი ორგანიზებისა ჩვენ არ გვიკვირს, ვიტორ მათ კულტურულად აქვთ გაწერილი ყოველივე თუ რა, რატომ, რისთვის და რა დროს სად დაარტყან სახელმწიფოებრიობას და როგორ გამოუთხარონ ძირი ქვეყანას. ეს არახალია. ჩვენ გვინდა ნომერი გამოგვჩა რომ გვეთქვა ხო ტელემაყურებლისთვის და რადიო მსმენელისთვის. ეს არის 557 88 55 88 88. პირველი ზარია და უპასუხოთ ბატონო თარ. გამარჯობათ. გამარჯობათ. და რადიოში აღარ არის, რაფე გადაიჭიდე რა. ვრაბძანეთ? რადიოში აღარ არის. რა არისო? რა არის გაიმეორეთ? რადიოში არ არის, რადიოში. რა. სუდად ისმის. სუდად ისმის. ის ერთი სიტყვა არის მის. რადიოში აღარ არის თქვენი გადაცემა. რადიოში არ არის. რადიოში არ არის? არა, არის, რადიოში აღარ არის, უკვე 1 საათი აღარ არის. არ ვიცი რა პრობლემაა, ჩვენ ამას ვიკითხავთ და ეხლა რა თქმა უნდა ჩვენს ტექნიკურ ჯგუფსაც ესმის ეს ყოველივე, მაგრამ ისე მინდა გითხრათ რომ თვითონ ეს მაუწყებლობა თითქმის საქართველოში ყველგან უკვე გავრცელდა და ყველგან მაუწყებლობს. მადლობა უფალს. და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხვათაშორის გალიდან რამოდენიმეჯერ დაგვირეკეს. კი, გალიდანაც ხო, ეს არ ვიცოდი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და იმ გავაგრძელებ აქ რა გასაგრძელებელი და სათქმელი თუ არა ის რომ გარემომცველთა გარემომცველს კითხვა ქონდა რა გარემომცველეს კითხვა დასვა რატომ არის მის გარემომცველი სამყაროს პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის მიმართებაში არასდროს არ იცვლება და არ შეცვლილა შეიძლება შეცვალონ მეთოდიკა პატივცემულებო აი მეთოდი თუ შეიძლება ითქვას ცოტა შეინიღბონ აი ხლა დღეს დამეთანხმებით ნიღაბი ჩამოხსნილია ყველასთვის შეიძლება ასეც ითქვას და ძალზედ აქტიური, აგრესიული და ესეთი ინტერვენციული პოლიტიკა გააჩნიათ. აბსოლუტურად ყველას, თითქმის ყველას ჩვენი მისამართი და ეს გამოიწვია რა ბატონო. ეს გამოიწვია ჩვენმა, ჩვენი ხელისუფლების უნიადაგობამ და უხერხემლოებამ. ძალიან რბილად ვამბობ. ზარს უპასუხოთ, შემოუშვით. მოგესალმებით ბატონო თან და მოგესალმებით ბატონო ბექა. ცოტა მოგვიანებით შემოგიეთ და რა დაკითხვა გადაცემა რომ მიყვეთ.
საკითხი არის მრავალფეროვანი დღეს კონკრეტულად არ გამოგვიკვეთია ჩვენ თუ რომელ საკითხზე ვისაუბრებით ამიტომ ყველა საკითხზე მზათა ვართ აქ ზარიც მივიღოთ მოგისმინოთ და თუ კი შესაძლებლობა გექნებათ შეიძლება დისკუსიაშიც კი შემოვიდეთ ასე ვთქვათ მსმენელთან და მაყურებელთან ანუ თქვენ პრობლემატიკა ძალიან მრავალია ჩვენი ქვეყნის მიმართებაში გამოწვევები დიდია არჩევნები გვიახლოვდება და ბუნებრივი ალბათ თემატიკა იქნება ისეთი როგორც ასე ვთქვათ ჩვენს ფორმატს შეესაბამება და დღევანდელობას დიახ დავიდე ბატონოზეთან, რა თქმა უნდა, მრავალფეროვნებიდან, გამოსარჩევიდან, უმეტ პირველი, რა თქმა უნდა, არჩევნების საკითხია, რომელიც არის ერთ-ერთი ძირითადი ჩვენი ქვეყნის ყოფნის გადამწყვეტი. და ყველა მოქალაქე ვალდებულია, ვისაც პირული შეტყვა დღევანდელ ყოფიერებაზე საქართველოში, შემოხაზოს ნომერი 8. და ვიდა ვისარგებლოთ თქვენი ნებართვით სულ რაღაც რამოდენიმე წამი, ხშირად მეკითხებიან რა გარანტიას იძლევა პატრიოტთა ალიანსი ან უფრო სწორად ნომერ 8-ში გაერთიანებული პარტიები რომ უკეთესად წარმართავენ ქვეყნის მართვას უფრო სწორად წარმართავენ ქვეყანას და გაუმჯობესდება ყოფიერება საქართველოში მაცხოვრებელი ხალხის და ასე შემდეგ გარანტია ჩამოკარგო ხალხო ვართ თვითონ ჩვენ უნდა წარსული ვიკითხოთ ამ პარტიაში შემავალი, ამ ნომერ 8-ში შემავალი პარტიები და აქედან გამომდინარე, რომ ფული არ უთხრან. დიახ ბატონო. ფულია ხალხი და აქედან გამომდინარე, მე პირადად ნდობას უთხადებ, მიუხედავად იმისა, რომ პეტრესელია პატრიოტთა ალიანსის წევრი ვარ და მოგიწოდებ აგერეთ ფერმაით სადაც ეს მესამე პარტია, პირველი ნაცები და მეორე კოსტები რადა 12 წლის განმავლობაში რადგან შეჭაღარა ჩააქცეს ქვეყანა და თლეთას ამას დაინახავს მეორე მეტალი კლასელის კი შეამჩნევა რაც აფიქტუაციაზა ამიტომ არჩევნებზე წასვლარი აუცილებელი დამხმარეობაში არ უნდა იყოს და გააფიქსირო ჩემი აზრით უკეთესია საქართველოს ყოველდღიური დღე იყოს უკეთესი და საერთო ჯამში გადავრჩეთ ძალიან გული სიტუაცია და არჩევნების შემდეგ იმუქრებიან არეულობით თუ არ მიიღეს იმ შედეგები, რასაც ახლა ფიქრობთ და გვაცხოვრეს ამ 2020 წლის განმავლობაში, აუცილებელია დაჩენეს და შემოხაზოს ნომერი 8. მოგესწრებთ ყველას და თქვით ყველას. გაიხარეთ, გაიხარეთ. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ზარისათვის. ფაქტიურად თქვენ გაეცით პასუხი იმ კითხვას, რა კითხვაც დაუსვამთ თქვენთვის. და შეიძლება თქვენთვის დასმული კითხვა ჩვენთვის დასმული კითხვა იყო თავისთავად. რა თქმა უნდა, პასუხი ისეთი იყო, როგორც შეესაბამებოდა კითხვას, თუმც კი ერთს დავამატებდი თქვენი ჭირიმე. იცით, წარსულის განხილვა, რა თქმა უნდა, უტყუარად აუცილებელია. და წარსული ყველა პოლიტიკური ძალისა და თვითონ პიროვნებებისაც თავისთავად საინტერესოცა და საჭირო რომ მოსახლეობამ საზოგადოებამ იცოდეს მაგრამ არის ვინმე ისეთი დღეს ქვეყანაში რომ საზოგადოება არ იცოდეს მათ შესახებ მაგრამ მე ერთს კიდევ დავამატებ რას იცით რომ შეიძლება წარსულში ძალიან კარგად იქცეოდა ეროვნული კი ბატონო ნუ დავარქმევთ ნიღაბს მაგრამ ეროვნულ ჩარჩოში ყარადიჯდა და არაერთი ნაბიჯიც გადაუდგავს ქვეყნის სასიკეთოდ, ხო, საზოგადოებასთან ერთად. მაგრამ დღეს ცდუნებამ ვერ გაუძლო შეიძლება და არ არის ჩვენს მონოლითურ გუნდთან. ამიტომ, კარგი მამის შვილია, უწინ რა კარგი იყო, ეს დროებაც უნდა დავამთავროთ. წარსულის გამო პატივი მიეგება ყველას, მაგრამ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სისხლისგან დაცლილ და გენისგან გამოცლილ მართლა გამოხშირულ ქვეყანას ყოველ წუთას ყოველ ჟამს ჭირდება ერთგული გუშაგი მეთვალყურეც და მესაზღვრეც ხმალამოღებულიც რა თქმა უნდა სიტყვით და რა თქმა უნდა ქვეყნის ჯარისკაცი ყოველ წუთას და ყოველ წამს. ასე რომ წარსული მთლად ალიბად შეიძლება კი არა აუცილებლად ვიტყვი რომ არ გამოდგება.
უპასუხოთ მეორე ზარს და თქვენ უპასუხეთ ბატონო ოთარ. გისმენთ? გამარჯობათ. გაითიშე. მაგრამ დავამატებდი რომ ჩვენმა მსმენელმა და ჩვენი მომხრე იყო მადლობა მინდა უთხრა დასმული კითხვისთვის ძალიან საინტერესოდ. ჩამოაყალიბა და თქვა კიდევაც რომ აი რა გარანტიას გვაძლევთო რო თქვენ ესე იგი იმ დაპირებებს რასაც იძლევითო არ შეიძლება არ შეასრულოთო და ჩვენ ახლა არც ტექნიკის მაღაზია ვართ და არც კომერციული ბანკი რომ რაღაც გარანტიები მიუცეთ ჩვენს ხალხს უბრალოდ ჩვენმა ხალხმა ძალიან კარგად იცის ჩვენი წარსული საიდან მოვდივართ როგორ მოვდივართ რამდენი გვაქვს ნაბრძოლი და როგორ ბრძოლას ვაპირებთ იმ უსამართლობასთან რომელიც ქვეყანაში არის იმ უსამართლობასთან ასევე რომელიც როგორც ადამიანის უფლებებისადმი და ისევე ეკონომიკაში იმდენი უსამართლობაა და იმდენი რამ არის გამოსასწორებელი ამ ხრივაც მართლა ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო და ეს ბრძოლა აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. კი ბატონო. აი ამ ბრძოლას ვპირდებით მივიყვანთ ბოლომდე. დიახ, შემოუშვიძარე თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ, გამარჯობათ. გამარჯობა, დიდი ბოდიში. თქვენამდის რო გადაცემა მიყავდით. რაია ისინი ეს სხვა ქვეყნებში რომ მიედინება ხალხი. არა მარტო ახლა მიედინება, რაც არეულობა დაიწყო და ომები, იმის მერე ხალხი დაიშალა და გარმის, არა მარტო ახლა. ეს ერთი მაგალითი, მეორე მაგალითი რაია ისინი შემი მიწა და ასეთი რაღაცები რო არის, არასდროს ქაოსი არ გამტავრდება. ეს მეორე საკითხი, მესამე საკითხი. ჩვენ ასაკიანი ხალხი ვგრძანდებით და ყველა ვიცი რა მოხდა. როცა ომი მოხდა და ძველი დრო ომიანობის დრო იყო, მაშინ ყველა ხალხი ლაპარაკობდა, მოკლედან მინდა გითხრა, რომ ჰიტლერს რო გაემარჯვებია, მაშინ მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირი უნდა დაეხვერა ბოდიშიან სიტყვაზე. აქედან გამომდინარე კრიტიკა არ ჭირდება, ჩვენ ჭირდება მსოფლიომ გავლეთიანდოს, ჩემი მიწა, შენი მიწა არ უნდა იყოს. ამის შემდეგ მოხდება მსოფლიოში დაგება ბოდიში. გაიხარეთ, აი ძალიან ცუდად ისმოდა ხმა, თუმც კი შინაარსი ასე თუ ისე გამოვიტანეთ. რა თქმა უნდა, დიდ ნაწილში დაგეთანხმებით თავისთავად, მაგრამ თუ რაც ვერ გავიგეთ და მოგესმა, როცა საუბრობდით შენი მიწა, ჩემი მიწა, აქ თუ საუბარია ჩვენს მოძმე, ჩვენს ძმებზე, ჩვენს სისხლსა და ხორცზე, ჩვენს აფხაზებზე, ჩვენს ოსებზე, ჩვენს ძირძველ ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა, აქ გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ჩვენია, არავითარი კუთვნილება არ არის, ვინმესი კერძო კუთვნილება, თუმც კი ძალიან კარგად ვიცით, ძალიან ბევრი მიწა დღევანდელმა ოფიციოზმა გაასხვისა და გაყიდა და მართლა კერძო მესაკუთრეები ყავთ სამწუხაროდ იმ მიწებს. მაგრამ თუ საერთოდ გლობალურად საუბრობთ, ხომ გლობალურად, რა თქმა უნდა, ვერავის დავეთანხმები, რადგან ეს ღვთივკურთხეული მიწა ჩვენ მოგვეცა, ჩვენ აქ დავიბადეთ, გავიზარდეთ და ოდით განია ქართველი ერი ჯერ ერთაშორის და არასდროს ყოფილა, რომ ქართველერს ამ ძირძველერს ადგილ მდებარეობა შეეცვალოს. ის აქ ჭედდა, აქ ხატავდა, აქ წერდა, აქ მღეროდა და ხმალამოღებული აქ იცავდა არა მხოლოდ საკუთარ ქვეყანას, არამედ მეხამრედიც იყო ეს მრავალმა მკვლევარმა დაადასტურა, და არ უნდა ამას დიდი კვლევა, მეხამრედიც იყო დარჩენილი დანარჩენი ევროპისათვის, რადგან ჩვენ გვასკდებოდნენ ასე ვთქვათ კოჰორტები, რომლებიც დანთქმას უპირებდნენ საერთოდ თელს კაცობრიობას თუ კი შეძლებდნენ და პირველ დარტყმას ჩვენ ვღებულობდით ყოველთვის. შემოუშვით ზარი. ალო. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგესალმებით. რა უნდა გითხრათ, ნაციონალები ძალიან მინდური. თავიდან რა დავი რომ მოვიდნენ თავრობაში. ლაპეშებზე შენი მეძე დავი, კეთხულობდი კიდევაც. ამაცმა შუქი მალე დააჩხარეს, მალე მოიყვანეს. ქსები, მოღრაჩავრო გზები. მეზობელი მყავდა, რემონტებს აკეთებდა, ხელოსნამი იყო.
გასაგებია, დიდი მადლობა ზარისათვის. გამოთქმისათვის, რა თქმა უნდა, გააგრძელეთ. რუსეთში ვსწავლობდი და ვიცი, რასაც წარმოადგენენ. იქ ვსწავლობდი დიპლომატიურ აკადემიაში და ყველა ლექცია იწყებოდა საქართველოს და ჩვენი მეზობლების გინებით და ასევე მთავრდებოდა. ამას ვისმენდი იქ სამი წელი და ესე იგი, დროს რომ ცოდნოდა რა ქვეყანა იყო და ნუ ეხა პოლიტიკური სასწავლებელი იყო, რა თქმა უნდა, და იქ ვიყავი, მაგრამ ნამდვილად არ წავიდოდით, ის კიდევ ნერვოზი ამკიდეს, იმიტომ რომ და შეუძლებელია იქ პასუხი არ გასცე, სათანადო პასუხი არ გასცე, როცა შენ ქვეყანას შეურაცხყოფას აყენებენ და დაუმსახურებელს პირველ რიგში. კი ბატონო. და ეს ყველა ქართველის ვალია, სადაც არ უნდა ვიყოთ, რუსეთში ვიქნებით თუ ევროპაში თუ ნებისმიერ კონტინენტზე, ყველგან ჩვენი ქვეყნის ინტერესები უნდა დავიცვათ. ამიტომ ძალიან მესმის მაყურებლის, რომ ძალიან ზუსტად შეაფასა რუსეთი, როგორიც არის და ზარია მან დავასრულებ მერე. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, ინერაცხებ. მოგესალმებით. ამ ბოლო პერიოდში გაჩნდა ობიექტივის ინტერაქტივში შემოსვლა იმ კატეგორიისა, რომლებსაც ამ ფულიაკ დაღებული ამ ფრინიაც გამორეცხინ. მე ყველას მივმართავ, რომლებიც არაადეკვატურ კითხვებს შვამენ და არაადეკვატურად საუბრობენ პირდაპირ ეთერში. თქვენ კაი ხალხო, ამ დუნიაზე ყველასა და ყველაფერში არის დადებითი და უარყოფითი. დათვალე პლუსები და დათვალე მინუსები. ყველანაც საკელია, პირზე რომ შუქი მოიყვანა, შუქი მოიყვანა. თქვენ კაი ხალხო, ჰიდროელექტრო სადგურები ააშენა თუ რაკნა. შევარნაძე, აუგად მოსახსენებელმა შევარნაძე, შეუხნა სააკაშვილის ამერიკის დავალებით წინა პირობა იმისა, რომ იმის პერიოდში შუქრები ხდებოდა სამზაუწო, კარგად გვახსოვს ყველას დინამო სტადიონზე, როდესაც ხოლმე ფუკუტე მახარაძეს მიტოვდა გადაცემა, შუა თამაში ჩახრა შუქრები და იმის მერე ის კაიკაც დავარდა ლოგინად და გარდაიცვალა. ეს იყო ერთ-ერთი დიდი დაწყება ახლა, რა თქმა უნდა, არ ვიცი და მე სიმართლე გიწევს, მაგრამ არა მარტო მაგრამ იმოქმედა შუა ფეხბურთის თამაში შუქრების გამოწვა. ანალოგიური საკითხი. ზები არის კაცე? ძები დააგო გააკეთა, ხო? გერსერტი ქვეყანა ხალხო, ეს ორი საკმე დაუშვა თვითონ გააკეთა, შტი მოიყარა, ძები გააკეთა. რამდენი უბედურობა დაატრიალა ქვეყანაში, რამდენი. შევანაძე ჩამოვიდა იმის გულზე, უფროსურად მიუთითებს, ჩამოვიდა და აფხაზეთი ჩაებარებინა. ამან აფეთი მხარე ჩააბარა. ეს რამდენი ახალგაზრდობა რო ქუჩაში დაიხოცა, ამდენი 152 თუ 14 ადამიანი და ცხონებული გირგვლიან თუ დედამისი რო გადაყვა თან. ამას რატო არ უყურებთ და მაინდამაინც თქვენი ოჯახის წევრებმა შეხებოდა ის ალბათ სახსრებელი რეჟიმი და ციხეზე კიდე აღარაფერი აღარ ვამბობ, აღარაფერს რეებს აღარ უკეთებს, რეებს აღარ უკეთებს, რატომის ტანკლა და დამება გამოიარეს ვაშინგტონებმა პატიმრებმა. ეს როგორ გიწიანდება ფიშ ქვედამოქმედებო თქვენო კიდე ნაციონალურ მოძრაობაზე ხმას მე პირადად გუშინში ჩული კინაღა მომივიდა, კინაღა მთელი შეიძლება დაეთვანეს. ოკი, შეიძლება გეუბნება, მოდი მომეხმარ, რა შემოგეხმარ და ვთქვა. ოი, ხოლმე მე შემოვა ხალხს გამოხაზე. მე ვთქარი, მე უთანა მომიცი, ვინ არის? რა ხია ვიცი, როგორ არ ვიცი?
დიდი მადლობა. ესე იგი, თვალწინ დამიდგა ყველაფერი, რაც ხდებოდა 9 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ მე ჩვენ ყველანი ვართ უშუალო მონაწილე იმ სასამართლო პროცესების გირგვლიანის, იმ პროტესტის. ჩვენ 9 წელი საერთოდ სახში არ შევსულართ, ან სასამართლოში ვიყავით, ან ვაპროტესტებდით, ან გვარბევდნენ, გვივარდებოდნენ, ყველაფერი ეს ძალიან სწორად ბრძანა, მართაც ეს იყო რაღაც საშინელება. კონკრეტულად ეს პიროვნებები, ოთა. გახსოვს ვინმე დღეს რომ მამული ენას არც მონოებას არც ერთი აი რომელიმე თუ გახსოვს სადმე 2-3 კაცის გამოკლებით საპარლამენტო უმრავლესობაში ვინც არის არც ერთ აქციაზე არ მინახავს არც ერთზე არც ერთ პროტესტზე არაფერი ერთი წინადადებითაც არ გაუპროტესტებია 9 წლის განმავლობაში და დღეს აქვს ამ ხალხს პრეტენზია რომ იყვნენ ესე იგი ქვეყნის სათავეში და უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და ახლა რაც შეეხება იქ გზების შენებლობაო, შუქიო, რაღაც შენობების გარემონტებაო, კი, სააკაშვილს ვამბობ ძალიან ღიად და პატიოსნად ცხოვრებაში მისი ადვოკატი ვერ ვიქნები, ისე იმდენად მძულს და მეზიზღება ეს ადამიანი, მაგრამ ამ კაც შენებაში ვერავინ ვერ დაეწევა, მაგრამ რა თმინდა, ხო ეს გზა მჭირდება იმისთვის, რომ წავიდე დასასვენებლად და არა ციხეში. ნახევარი საქართველოს გამოკეტა ციხეში, მეორე ნახევარი პრობაციონერება და აქცია. კი ბატონო. ესე იგი, რაღაცას აშენებდა თითქოს, რაღაც გააორმაგას თუ გაასამმაგა სახელმწიფო ბიუჯეტი, მაგრამ ადამიანის უფლებები ბოდიშს გიხდით ამ ჟარგონისთვის და სულ ცალ ფეხზე ეკიდა. კი ბატონო. ჩვენთვის ხო ყველაზე მთავარია ადამიანის უფლებები. ესე იგი, ისე გაგლახავდა, ისე მოგსპობდა და ისე გადაგივლიდა, სადაც გინდა იქ გეჩივლა. აი ასეთი სისტემა იყო, იმიტომ სასამართლო ჰქონდა ჯიბეში, რომელიც ყოველთვის გამამტყუნებელ განაჩენს გამოგიტანდა. 1% ისიც არ იყო მოქალაქის მხარეს. კი ბატონო, თუნდაც აშენებულებს, ბატონო უთარ, აშენებულებსაც მალე დაედო წუნი, ზოგზოგიერთ აშენებულს. ასე რომ წელში გამართული თლად ვერც შენებაში იყო, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი სრულ დეკადანს განიცდიდე, სულ ვარდნას განიცდიდე ღირებულებით ნაწილში და რაღაც ნაწილში იყო ზენიტში. წარმოუდგენელია ეს. უბრალოდ კი ნიჭიერება ვერ დამალავ. ჩემთვის გაუგებარია, რატო არ შეიძლებოდა რაღაცების შენება და პარალელურად რატო არ შეიძლებოდა ადამიანის უფლების დაცვა. ეს ორი ამი რატომ არ შეიძლებოდა ეს ძალიან კარგად ვიცით. რატო არ შეიძლებოდა საკუთარი გუნდის წევრების დაშჯა, როცა ისინი დააშავებდნენ. აი ეს რატო არ შეიძლებოდა. ეს ძალიან კარგად ვიცით ჩვენ და ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბებ ტელემაყურებელო და რადიო მსმენელებო, ისე რომ არ დაგღლით, რა თქმა უნდა. დაწყებული ზვიად გამსახურდიას პერიოდიდან ჯერ მოდით აი რუსეთს შევეხოთ. სრულიად გეთანხმებით, ახლა რაც შეეხება რუსეთის იმპერიაზე საუბარს, მე შეიძლება ერთი დღე და ღამე არ მეყოს მის ასე ვთქვათ სიავეზე რომ ვისაუბრო. ხას უსვავ, ერთი დღე და ღამე არ მეყოს. მაგრამ ყოფილა ისეთი უნებური გამონათებები, რომ ჩვენი ინტერესთა თან ხვედრა არაერთგზის მომხდარა უფლის შეწევნით და რა თქმა უნდა რუსეთის დამსახურება ყოფილა ის, რომ კოალიცია რომელიც გარს გვაკრდ ასე ვთქვათ გარს შემოგვაჯი გვეჯარებოდნენ ხოლმე არა მარტო დარჩენილები, არამედ მათთან ერთად გავდიოდით ხოლმე ფონს და დავამარცხებდით ხოლმე ასე ვთქვათ საბედნიეროდ. ასე რომ განა დიდი სიყვარულით და რუსეთის იმპერიას კი არ უყვარდით, არამედ ჩვენ ინტერესთა თანხვედრას არ შეიძლება ხაზი არ გაესვას და მადლობა ამისთვის უფალს, რა თქმა უნდა. ისე რუსეთს ძალიან ბევრი მოღვაწეები ყავს სასულიერო რანგშიც და საერო წარმომადგენლებიც და ჩვეულებრივად მთლიანად ხაზგასმა არც ერთ ერზე არ შეიძლება. პერვერტები საქართველოსში მრავლად არიან. შემოუშვით ზარი თუ შეიძლება. ტელევიზორს მოშორდით თუ შეიძლება, გამარჯობათ. ან დაუწყეთ. გამარჯობათ ბატონო. გამარჯობათ. ომში მინდა ეს რა უნდა შეგეკითხოთ?
Kismet, zanet, zanet. Ja, eklay romit imdinaro. Etman roit khubebit. Agar sheileba khubi etmanitano. Vis e khubebit, vis? Etman travitsen partiebio. Ჩვენ ერთობაში არავის არ ვეჩხუბებით, კაცო. თქვენ რომელ სტუდიაში რეკავთ, სად რეკავთ? სტუდია რვა, კაცო, ობიექტივში. და მერე სად დაინახეთ ჩვენი ჩხუბი? როგორ არ აკარტ მიდიხა ლაპარაკობთ ერთმანეთს, როგორ არ არის? ერთმანეთთან მიდი ხუბი ოდიდო. აი დავაზუსტოთ ბატონო ჩემო. დავაზუსტოთ, დავაზუსტოთ. სტუდიაში ვკამათობთ მე და ოთარი. Tu ჩვენი ერთობა ეჩხუბება ვინმეს? აი რას ამბობთ თქვენ? Ერა მინდა იცი? ესენი მოაქტორებს და მომძადეთ გული და შული გელოდებიო. გაიხარე, გაიხარე, გაიხარე. იცოცხლე. იცოცხლე გული და სულით გეუბნები მეც. მადლობა. ხო, მოყვასი და მოყარე, მოყვასი ყველა, მაგრამ მოყარე ყოფილა კაც, მაგრამ ჩხუბით როგორ გითხრა? ჩხუბი ქართველს არასდროს ესწავლება. Da არის ის წითელი ხაზები, როცა ჩვენი სახელმწიფო ებრიობა, ჩვენი ქვეყნის დედა ეკლესია, ჩვენი წმინდათა წმინდა, როცა დადგება საფრთხის ქვეშ, შეურაცხყოფის წინაშე და შეურაცხყოფილი დარჩება, რა თქმა უნდა, იქ ჩვენ ვეღარ ვიქნებით თვინიერნი, ვეღარ ვიქნებით მოწყალენი და ვიქნებით ისეთები, როგორიც ქრისტეს მხედრობას, ქრისტეს მხედარს გაუფორმებლად შეესაბამება და შეეფერება და ღმერთმა შეგვაძლებინოს ის, რაც ვთქვით. Და რაც შეეხება გავაგრძელებ მოსაზრებას, ყველგან არიან, იცით, ისეთებიც და ასეთებიც. ასე რომ მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ამ დღეში ვართ, ხომ დაისვა რამოდენიმე კითხვა, ზვიად გამსახურდიას დროიდანაც და აქედან დავიწყოთ, რომ ღრმა წიასვლა არ გავაკეთოთ. Მთლად ჩვენს მონარქიულ წიაღში, თუმცა კი ამაზეც შეგვიძლია სხვა ფორმატში ვისაუბროთ. ორკესტრირებულად დასავლეთიც და ჩრდილოეთიც და ლამის აღმოსავლეთიც და სამხრეთიც ორკესტრირებულად იყვნენ მოწადინებული, რომ სახელმწიფოებრიობა დაეკარგა საქართველოს. Და განსაკუთრებულად ჩრდილოეთი და დასავლეთი. მე მგონი მაყურებელს ეს ემახსოვრება. ჩვენ არ გვაქვს ილუზია იმისა, რომ სრულიად, როგორც სრულიად რუსეთს ვერ გადაუსვავ ხაზს, ღმერთმა დაგვიპაროს, ასევე სრულიად ამერიკას ვერ გადაუსვავ ხაზს, იქაც ბრძანდებიან ოჯახიშვილები, თუმცა კი ძალიან მცირე რაოდენობით, ისინი ამინს ვერ ქმნიან, ვერც საკანონმდებლო კუთხით და ასე შემდეგ. ზარი შემოუშვით თუ შეიძლება. გამარჯობათ. არის მის. იმედია კონტაქტი იქნება და ხმას გავიგებს. კი, არის მის. და აი დავასრულებ. ის ადამიანები, რომლებიც სასოებენ გლობალურ დასავლეთს, ასევე დიდ შეცდომაში არიან. ჩვენი ვექტორი და ჩვენი სწორება, ასე რომ ვთქვათ, ხო? და ჩვენი გადარჩენა არასდროს არ იყო ცალსახად და კატეგორიულად ან ჩრდილოეთში, ან დასავლეთში, და ან სამხრეთში, და გნებავთ აღმოსავლეთშიც. ჩვენი სწორება არის ჯერ უპირველესად, ბატონო ოთარ, ჩვენს შიდა პრობლემების მოგვარებაზე. და გარე საგარეო პოლიტიკა ეს ჩვენთვის ოდითგანაც და დღესაც, დღეს განსაკუთრებით ალბათ, ძალზედ მუხანათურია დღევანდელობა მთელი გლობალიკის, დღეს ბეწვის ხიდია, ბატონებო. დღეს დიპლომატიის ენაზეა სასაუბრო და ბეწვის ხიძია გასავლელი აბსოლუტურად ყველასთან. იცით, რომ ამბობთ, რომ აი რას იზამთ, რას მოიმოქმედებთ. იცით, დღეს არიან საქართველოში ადამიანები, პარტიები, ძალები, რომლებიც თბილისში იცავენ ბრიუსელის ინტერესს, სრულიად რენეგატურად. თბილისში იცავენ ანკარის ინტერესს. თბილისში იცავენ მოსკოვის ინტერესს, ბატონებო, და ვაშინგტონის ინტერესს. Ну, პეკინის თქვათ, ეხლა მოდაშია და არ გვიწყებს. Да ჩვენ მოკლედ გეტყვით. ჩვენ ვიქნებით ის ზალა და ეხლავე ვართ ის ზალა, რომ საქართველოს ინტერესს დავიცავთ ბრიუსელშიც,
ვაშინგტონშიც, მოსკოვშიც და ყველგან აბსოლუტურად. აი ეს დიდი წყალგამყოფია, ეს დიდი სხვაობაა. აი ამ ერთობასა და ამ ორთავიან ერთ სხეულს შორის. შემოუშვით ზარი თუ შეიძლება. Ну გულისხმობ რა თქმა უნდა ოფიციოს და შემთხვევით ოპოზიციას. ზარი შემოუშვით, გისმენთ. Რა ჭირს? ხო, რაღაც ტექნიკურ ჯგუფს ესმის ახლა რა თქმა უნდა, რომ ორჯელ ზედიზედ ცდილობდა ადამიანის დაკავშირებას და ზარი გაიჩინა. ანუ შემოვა, უცებ შემოუშვა. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. ხან დიდი პაუზა ეთყობა ვერ ახერხებს. კი ბატონო, თუმცა კი პაუზის შემდეგაც ახერხებდნენ ყოველთვის მაყურებელს ბოდიშ მოუხდით, ეს იციან მათ რომ ახლა წეხან ერთ-ერთმა გამომსვლელმა, ვინც უბრალოდ დაგვიკავშირდა ბძანა რომ აქო სხვადასხვა წინადადებებით და სხვადასხვა მოსაზრებებით შემოდიანო და სწორედ ესა ამ მაუწყებლობის ერთ-ერთი საუნჯე სიმდიდრე, რომ აქ ცენზურა არ არსებობს, აქ რეკავს ყველა ჩვენი თანამემამულე, რადგან ის გზასაც სტენილია, გონებაც სტენილია თუ რა პოზიციაში არ უნდა იყოს, ჩვენი მოყვასია და ჩვენი ტკივილია. შემოუშვით ზარი თუ შეიძლება, დიახ. აი შემოვიდა თავში. გისმენთ, გამარჯობათ. ჩაუწიეთ ტელევიზორს თუ შეიძლება და ალო. მოშავდით ეკრანს. ალო. გისმენთ? ალო, გასმენთ? დიახ. ალო, გისმენთ, გამარჯობათ. გამარჯობათ. ოდნავ მოშორდით, ან ჩაუწიეთ ტელევიზორს თუ შეიძლება. ალო, გისმენთ? ისმის ბატონო, ისმის. მოგესალმებით, სიკეთეს გისურვებთ. თქვენც ასევე, თქვენც ასევე. დამწერება და სიკეთეს გისურვებთ. გაიხარეთ. გაიხარეთ. დამწერება და სიკეთეს გისურვებთ. დიდი მადლობა ბატონო. თქვენც ასევე, ენ რაოდენობით გისურვებთ. დაძლიერდეთ. დაძლიერდეთ და ეთადრულ ვიყოთ. თქვენ სიტი დამოკიდებულება არ უნდა ვიცხოვოთ. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ. ჩვენ დამოკიდებულება, ჩვენ დამოკიდებულება იმ რომ რაც ამერიკა და რუსეთი არის ჩვენი დიდი ქვეყანა და ამას უნდა აღვიქვით. ჩვენ უნდა ჩვენი ქვეყნის ჩვენ უნდა ჩვენ თავი დავიცვათ და ეს უნდა ამოვხსნათ ციგნი. კარგით, დიდი მადლობა. ბათოსი გასაგებია, მიუხედავად იმისა, რომ ხმა ცუდად ისმოდა, გეთახმებით რა თქმა უნდა, შეგვიძლია ასეც გითხრათ წერტილსაც და წერტილშიც და მძიმეშიც. მადლობა ზარისთვის. და ისე შეგვიძლია გავაგრძელოთ, აი ეს ფონი გქონდა თქვენ, უცხოეთ შეეხეთ ასევეში და პრობლემებს და რაღაც კავშირს ცდილობდით დაგემყარებიათ. ნებისმიერი გარეთ, ეს ბრიქსი იქნება ბატონო თარ. თუ ეხლა ბრიქს ვიცით, რამოდენიმე ქვეყანა შეემატა და ეს არის ალბათ საპირწონეთ დიდი რვიანისა თუ რა გაერო საპირწონეთ შექმნილი რაღაც ორგანიზაცია და მე არ მაბნევს და ასე ვთქვათ არც מחალისებს და არც მაოცნებებს, მითუმეტეს არ მაოცნებებს პოტენციურად რაღაც გარკვეულწილად ახალი სისტემების პოტენციური შექმნა ჩვენს ორბიტაზე, უფრო მეტად აღმოსავლეთით, უსაფრთხოების სისტემების, აი რაღაც ჰეგემონების გამოჩენის, ეს პირიქით მრავალპოლარული თუ იქნება, აქ განსაკუთრებულად უფრო მეტად ბევრი ალტერნატივა გამოჩდება ჩვენთვის, ქართველებისთვის. თუმცა კი უპირველესად ჩვენო თანამემამულენო პირველი ალტერნატივა და სწორება საკუთარი მაჯის ცემაზე მიყურადება. გონიერი ხელისუფალის, რომელიც ჩვენ არ აკვავს. გისმენთ, შემოგძანდით. გისმენთ, ეთერში ხართ. დიახ, გამარჯობა და ცოტა დაუწიეთ ტელევიზორს და უფრო კაფეოდ გავიგონებთ რა. გამარჯობა, მოგესალმებით, გისმენთ რა? დიახ, დიახ, ის იცოცხლე. მე გახლავარ, გეგრახლავარ სვანეთიდან. დიახ. დიახ, მივესალმებით სვანეთს.
მუხბერ, ესე ჩემილია მოგმართოთ. გისმენთ მუხბერ? სომეთიდან და არ ქართული ოცნების აქტიური აშკარა მომხრე, უგაგიცნათ იმან. გაიგო, ნე. ქართული ოცნების მომხრე. ქართული ოცნების მომხრე ბრძანდებით? ქართული ოცნების ბატონ ძიგნაი ორესკუზე ბაშკური ქართული ოცნების მომხრეო. გასაგებია, დიახ. Да, это я вам интересен, эти вам. Занят. Я, я, да, чем вам консультный салфельда, оригинале базы, пребашо, кому кто-то принял. Чем же да интересен, глаза у вас, хмаш, матва, кинина, он еще, чем где экта, экскуд, экстамси, чем у гибани. Ратом расавшу. Рато вазлеут, визне его еще, рато мазгет хмасу, турарац. Диях, гисмет, аба, гисмет, чем у акалибет? Rato azlevt khmas chvens guainteresebs. Itoro tken marto ara khar tsvebits azleven khmas da tu tken chamuaqalibebt ise rom chven ikneb chvens mogvadzot. Ikneb mogvadzot. Shegvetsolos tvalsazris. Ya amadamianma es ya esam kitu momisnet u momisnet esmanista tu ar momisnet kibatun. Gismet batono. Ოღონდ არ გახვიდეთ მე ეთერიდან, ჩვენ გიპასუხებთ. იბატონო. იბატონო. გაიხარეთ. ტელევიზორს თუ მოშორდებით, თქვენ ხმასაც და ჩვენ ხმასაც არ ვერ გაიგონებთ ტელევიზორიდან. Ანუ მოშორდით ტელევიზორს. ეთიჟამი. გაიტიშა სამწუხაროდ. გავიგეთ რომ სააკაშვილი მოგვაშორა თურმე ბიძინა ივანიშვილმა და მე ვფიქრობ რომ ჩვენი ტელემაყურებელი ცოტა შეცდომაში არის შეყვანილი. ჩვენი თანამემამულე, ჩვენი კარგი ადამიანი, ჩვენი სვანი კაცი. ხო, ვიცით მარტო არ ახართ, იმიტომ გითხარით. და გეტყვით რატომ 9 წლის განმავლობაში, როცა ქვეყანას თავზე გვამხობდა მიხეილ სააკაშვილი, მაშინ ბიძინა ივანიშვილი არ გამოჩენილა პირიქით. ის აძლიერებდა მას, ეხმარებოდა ფინანსურად და ეს ამას თვითონ აღიარებს და თვითონაც ამბობს ძალიან ღიად და ბოლოს, როდესაც სააკაშვილთან ისინი ვერ დალაგდნენ, უკვე 2012 წელი იყო, რაღაც 12 წლის დასაწყისი. სწორედ მაშინ გამოთქვა სურვილი, რომ ოპოზიციას დაუჭიროს ხარი. მანამდე ყველაფერ ამ უბედურებას, რომელშიც ჩვენ ვიყავით ჩართული და ყველა დარტყმას ჩვენ ვიღებდით, მაშინ ბიძინა ივანიშვილი არსად არ გამოჩენილა. ბოლოს შემოგვიერთდა ბიძინა ივანიშვილი, უკვე როცა ჩვენ ფინიშისკენ ვიყავით გასული და ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლებაში არ დარჩენილიყო და ამაში ყველაზე დიდი დამსახურება, სხვა შორის, უნდა ვთქვათ ესეც აუცილებლად პატრიოტთა ალიანსის ობიექტივის ჯგუფის ქალბატონ ირმასი, ბატონი დავითის და უამრავი ჩვენი თანამებრძოლის, ვინც ებრძოდა სააკაშვილის სიცოცხლე. მადლობა ზარისათვის და ახალი ზარი შემოუშვათ ეთერში. ხო. ალო, გენესალე, მე ვარ ეთერში. დიახ, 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 გისმენთ, გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩემო ქართველებო, ჩემო კარგო ადამიანებო, ჩემო ძმებო, ერთი შეკითხვა კენცან. ძანეთ გენაცვალეთ. აი საერთო რა იმაზე უყუროთ, გენაცვალე, რანომ ესე უყუროთ, იქნება დაგვაკვალიანოთ. ქალბატონო, ოქროს ადამიანებო. თუ მაგთის ინტერნეტი გაქვთ, altinfo უნდა უყუროთ 73-ზე. ხო, მე 73-ზე ზუსტად მახსოვს. Да, Silknet's Altinfo's ტელევიზია დაბლოკილი აქვს. Silknet's არ არის ეს მაუწყებლობა. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ვერ გადის Silknet's-ზე და აი მაქტიკომზე ვიცი, სხვა ეხლა საკაბელო კონკრეტულად კიდევ დამატებით ინფორმაციას
ვერ მოგაწვდით, რადგან ვიცი მხოლოდ რომ მაქტიკომის ინტერნეტი თუ გაქვთ 73-ზე შეგიძლიათ ნახოთ მათი გადაცემები. ჩვენ ერთობაში მყოფი პიროვნებების ტელევიზიის ასე ვთქვათ მაუწყებლობის გადაცემები. დიახ, აი ეს შემიძლია გითხრათ. ისა გენაცვალე ხარვეზებით რა არის ისა? რატო მოდის ხარვეზებით ეგერ სტუდია 8? ძალიან ატვალოს. ვიცით, ეს პირველია ეხლა დღეს ვინც გითხრა ამის შესახებ და შევეცდებით გამოსწორებას. შევეცდებით გამოსწორებას. ჩვენ სულით და გულით ვართ მზად. აქ ყველა ზარი მივიღოთ, ყველას გიპასუხოთ, მოგისმინოთ და ხარვეზების გარეშე, მაგრამ თუ კი ჩვენგან დამოუკიდებლად რაიმე ხდება, მის გამოსწორებასაც შევეცდებით. ასე რომ შეგვინდეთ, მაგრამ ჩვენი ბრალი არ არის. ეთერში ხართ თქვენ ისევ? არ არის ეთერში. ხო, ნუ გასაგებია, აინტერესებდა ამ ტელეკომპანიის, ასე ვთქვათ, ამ მაუწყებლობის, ასე ვთქვათ, სიხშირე და ჩვენ რაც ვიცოდით, ის უთხარით. რაც შეეხება იმ თემას, რომ აი კონკრეტულად ძალზედ არაორდინალურად და როგორ გითხრათ, აი გასწორდა ხარვეზი სილქნეთზე, დაგვიწერა ჩვენმა ტექნიკურმა ჯგუფმა. ანუ სილქნეთზე ხარვეზი გასწორდა უკალ ბატონო. ანუ სილქნეთზე შეუძლიათ მაშინ იხილონ. ესე არ გამოდის? ეს ზარია კიდევ. ზარი შემოუშვით აბა ეთერში? იქნება. შემოგაგებრე, თუ მომისმენთ კიდევ ერთ ამოს. ზანეთ. გამარჯობათ. მე მგონი ეს. ვისმენთ არა? დიახ. კი, მოგესალმეთ. ქართულ ეროვნულ მოძრაობაში მე ვიცი სამი პიროვნება. მე რა გოსნაღვანს, ზიან სამსახურია და გურამ შარაძე. გურამ შარაძე, დიახ. უფალმა მოიხსენიოს მათი სულები. ბუმბერაზი ადამიანები ჩამოთვალეთ, ბატონო. რომლებიც დგანან ჩვენ დიდ წინაპართან აკვალებში. იქნება შევაჩაჭიდან, გარე სამეშვიდან. თქვენ ტელევიზორს თუ მოშორდებით? შევარნაძემ დამიწურა ეს ის ამბები ანტიქრისტე. ძალიან ცუდად ისმის ბატონო ჩემო, ძალიან ცუდად ისმის დანარჩენი წინადადებები. თან ტელევიზორთან ბრძანდებით ალბათ და ხარვეზებით ისმის და უკაცრავად რა. და რაც შეეხება გავაგრძელებდი, აი ლუსტრაცია სწორედაც ელჩი იყო ახლა, დღევანდელი ელჩი რა ამერიკის ჩვენთან ვინც არის. ვიზუალითაც რაღაცი დგავს ფათაშორის და ნუ სამშობლო ერთი აქვს, ფორმატი ერთი აქვს, მისია ერთი აქვს. ჩვენ მე ყველა ფორმატში შევპირდი დღევანდელ ოფიციოს, რომ ყველა ფორმატში ვიტყვი სინდისის პატიმრების შესახებ. ამ ვაჟკაცი უებრო ბიჭების შესახებ, რომელიც გამომწყდეული ყავს ძალზედ უსამართლოდ და მამული ენა სარწმუნოების, ასე ვთქვათ, მუსირების და LGBT პროპაგანდის აკრძალვით თავს იწონებს. რაც საკმაოდ კაზუსია, ეს კაზუსი აღარ არის, ეს ანომალია. და რაც შეეხება ამ დანიგანს, ეს არის ქალბატონი დანიგანი. გვარითაც გვანან ერთმანეთს კაც. დეგნანი და დანიგანი. ასეთი რამ თქვა, რომ ჯერ ერთი ბრალი დასდო რა, რეალობა თქვა, რომ თანხის სიყვარული გამოაშკარავა. ბიძინა ივანიშვილიო თანხის გამო ყველაფერს მოიმოქმედებს. აი დაახლოებით ეს პასაჟი იყო და კონკრეტულად ესეთი რამ აქვს ნათქვამი, რომ საქართველოს მიმართ ჩვენი ორივე პარტია, ანუ დემოკრატებიც და რესპუბლიკელებიც, ანუ რომელი ხელისუფალიც არ უნდა მოვიდეს სათავეში, ერთი და იგივენი ვართ. ჭეშმარიტად ქალბატონო, გეთახმებით. ეს ჩვენც ვიცოდით. მათი პოლიტიკა ვექტორი საქართველოს მიმართებაში არ იცვლება. ის რომ დასანქცირებას მოინდომებენ, ვიზის გაუქმებასა თუ ასე ვთქვათ უვიზოს მიღებას თუ ასე შემდეგ სხვადასხვა სანქციებს, აქ არიან ორკესტრირებულად ერთნი. ზარია? შემოუშვათ ზარი. ალო.
რეალ გისმენთ გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. ძალიან ხშირად უსმენ ობიექტივზე თქვენს გადაცემებს. Და მინდა გითხრათ, რომ არ არის ასეთი გადაცემა, სადაც პარტია ქართული ოცნების მომხრეები არ ეკავენ თქვენთან. Და მოგიწოდებენ ყველას, რომ თქვენს გაერთიანდეთ პარტია ქართულ ოცნებასთან და ხალხმა ხმამისცეს პარტია ქართულ ოცნებას. აი ხა მე მინდა მათ მივმართო. რატომ ქართულ ოცნებას არ აქვს ისეთივე ტელევიზია, რომ თქვენ მათთან დარეკოთ და მათთან გამოთქვათ თქვენი აზრები და თქვენი მათდამი კეთილი დამოკიდებულება. რატომ რეკავთ ობიექტივზე, რატომ ქართულ ოცნებას არ აქვს კავშირი თავის ამომრჩევლებთან, ისეთივე როგორიც ვთქვათ ობიექტივს და ინაშულსა და თარხანმოურავს და ყველას თქვენ. გაიხარეთ ხალბატონო, მადლობა. ქართული ოცნება ვერ იტანს ჩამჭრელ შეკითხვებს და ასეთ კითხვები ბევრი წამოვა მათ იმის სამართლის. საქმელი არაფერი აქვს ხალბატონო, გარდა იმისა რომ ძალიან ცუდი იყო ნაციონალები და ჩვენ აგვირჩიეთ, თორე ომი დაიწყება. მეტი საქმელი არა აქვს და ამის გამო მარტივია პასუხი. ხო, ესე არ არის ფაქტიურად, სხვა რა არის. და რაც შეეხება გავაგზილებ, აი იქ რა ხელისუფლებაც არ უნდა მოვიდეს, ერთი და იგივეა მათი პოლიტიკა ჩვენს მიმართ. ასე რომ, აი ზარი პრიორიტეტია ყოველთვის და დიახ, გისმენთ ბატონო. გამარჯობა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, დიახ. აი, ნასვარი მანის მილეთ, მე ახლა მე ვარ კომისრეთ არა? გისმენთ. ისა, მე ვარ 89-ისა. მე მომხრევარ პატრიოტთა ალიანსი და ისა, აი მე ვარ ისურალი ქვეყნის შემოგიერთაც. აი ის პარტია. კონსერვატორია, ძლიერი, შეერთების და გაერთიანების. უნდა გაიმარჯოს თქვენ. ერთი ბარდელი ბოზი იყო ამერიკის შერში, გააგნეს ახლა მეორე მოდი და ბარდელის ბოზია. დიახ, გაიხარეთ. დიდი მადლობა, გრჩება სულ რაღაც. და კიდე ერთი მინდა დავამატო ბოლოს თქვა, რომ კვირას არის ძალიან დიდი შეხვედრა ზუგდიდში. პატრიოტთა ალიანსის კონსერვატორების ყველა ერთად 3 საათზე ზვიად გამსახურდიათ ზეგთან და მე მინდა ვთხო ჩემ ზუგდიდელებს, ჩემს თანამოქალაქეებს, რომ ვანახოთ ზუგდიდში, რომ რამდენი ვართ, რა ხალხი ვართ და აუცილებლად გავიდეთ ამ შეხვედრაზე. იქ ექნება ყოველას თავისი აზრის გამოთქმის საშუალება და ვფიქრობ, რომ ძალიან კაი შეხვედრა გამოვა და მე როგორც ზუგდიდელს, როგორც ერთ-ერთ თქვენთანგანს ჩემო ზუგდიდელებო, მაქვს პასუხისგებლობა ჩემი ქალაქის წინაშე, ჩვენი ხალხის წინაშე, ჩემი მშობლების წინაშე, რომელსაც მანდ ყველანი იცნობთ და მინდა გთხოვოთ ამ შეხვედრაზე მოხვიდეთ, რათა უნდა გავაქტიურდეთ, უნდა დავანახოთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვართ ბევრი და ეს ბევრი კარგი ადამიანი ითხოვს ქვეყანაში ცვლილებებს. გაიხარეთ და მინდა დავამატო, რომ ამას წინათ ეხლახანს კობახიძე ბრძანებდა, რომ ჩვენ გლობალური ომის პარტიასთან დავალაგებთო ურთიერთობებს. იცით, იმდენად გაუაზრებელნი და იმდენად აი არა როგორ გითხრათ, სტაბილურნი არიან, რომ ჯერ ერთი ვითქვათ მიზეზი, რის გამო არიან ეს. არიან დამოკიდებულნი ერთ ადამიანზე, ხომ ვიცით ახლა ის ერთი ვინც არის, რომელიც ასევე არ არის სტაბილური და რომელზედაც ეხლახანს ელჩმა ბრძანა თქვა, რომ ის თავის ფინანსების პრიორიტეტი მისთვის მხოლოდ ფინანსებია უპირველეს ყოვლისა. ეს თითქოს არ ვიცოდით ჩვენ. რაც შეეხება კობახიძის ნათქვამს, რომ ის გლობალურ ომის პარტიასთან დაალაგებს, ეს კიდევ გაცილებით მეტი საფრთხის შემქმნელია ტელემაყურებლებო. თქვენ როგორ ფიქრობთ, გლობალური ომის პარტია, მათგან ნაწოდები, რომელიც ფერად რევოლუციებს, სანქციებს, სხვადასხვა არატრადიციულ, ჩვენი ტრადიციისთვის მიუღებელ, ასე ვთქვათ, წესჩვეულებებს თავზე გვახვევს. აი ამ გლობალურ ომის პარტიასთან დალაგება თქვენ რის ფასად, რის ხარჯზე მიგაჩნიათ მიზანშეწონილად და შესაძლებლად? ქვეყნის ინტერესების ფასად. ამიტომ არის, რომ რვა ნომერის შემოხაზვა იმის გამო კი არაა საჭირო, რომ
ჩვენ ამ ადამიანებს არ ვუჯერებთ, რადგან მამული ენა სარწმუნოებას საუბრობენ. ერთი წუთნახევარი დაგვიმატოს თუ შეიძლება პროდიუსერს თხოვ. ჩვენ ამის გამო უნდა შემოხაზოთ რვა ნომერი, რადგან ჩვენ ასე ვთქვათ, ფიცი წამს ბოლო გვაკვირვებს და რა თქმა უნდა ფარისევლობისა და ამ ზაკრობის ზაკრობას ადვილად ვშიფრავთ. არა ბატონებო, ერთი წამით რომ დაუშვათ ბატონო თარ, ეს ანომალია რა, შეიძლება ითქვას. და მართლა დავიჯერეთ ჩვენ. დავიჯერეთ მამულიც, ენაც, სარწმუნოებაც, რომ გულის ფიცარზე დაიწერეს. იცით, იმდენად არასტაბილურნი და აი იმდენად უხერხემლონი არიან რა, შენდობას ვითხო, მაგრამ მე ვფიქრობ კიდევ რბილად ვსაუბრობ, რომ ჩვენი იგნორირება ძალზედ სახელმწიფოებრივი საზღაურის გადახდა იქნება, რადგან სახელმწიფოს მიადგება ძალზედ დიდი ზიანი. ჩვენ როცა გვაიგნორებ და ამ დროს კონსერვატორობ და თანამშრომლობ მათთან, რომლებიც ძალიან შორს არიან ტრადიციისაგან, როგორ უნდა დაგიჯეროს ქართველმა ამომრჩეველმა? ამიტომ რვა ნომერი შემოხაზეთ, ქალბატონებო და ბატონებო, იმის გამოც, რომ ჩვენ კონკრეტულად ერისა და ბერის ხმას მივაწვდეთ აბსოლუტურად ყველგან, გამოსვლა თუ იქნება საჭირო, რომ ეს სახელმწიფო არ ჩამოიქცეს, გამოსვლის ლეგიტიმაციაც გვექნება და რა თქმა უნდა ამ სახელმწიფოებრივ გადარჩენას თუ მოყვება ისიც, რომ გადარჩებიან ეს ბედოვლათები და ეგ გადარჩნენ, ვინც გადარჩება. თუმც კი ნაბიჯი უპირველესი ოფიციოზისგან არის გადასადგმელი და რა თქმა უნდა ამომრჩევლების მიერ, რადგან არ უნდა ვიზარმაცოთ და მივიდეთ 26-ში მეგობრებთან, ნათესავებთან ერთად, რათა მამულიშვილური ვალი მოვიხადოთ. გემშვიდობებით სტუდია რუიანიდან და უკეთეს ხვალინდელ დღეს გისურვებთ ჩვენო თანამემამულენო. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ.